about pulling their shoes. So. Picture of me, Dad, at the end. ლეიკემი დაავადებულ ბავშვებს ყოველდღიურად ესაჭიროებათ ახალი სისხლისაგან დამზადებული კომპონენტები. პერიოდულად იქნება პრობლემები იმის გამო, რომ მოსახლეობა ნაკლებ ინფორმირებულია. დღეისთვის ჩვენთან მობზანდნენ თავდაცვის სამინისტროს რაგბის და გუნდი არმიის წევრები და უანგაროთ აბარებენ სისხლს ამ ბავშვების დასახმარებლად. მთელი გუნდი აქ არის, რათა დაეხმაროთ ლეიკემი დაავადებულ ბავშვებს. ეს ერთჯერადი დახმარება არ იქნება ჩვენგან, ჩვენ სისტემატიურად მოვალთ და დავეხმარებით. დღეს გავეცით სისხლი ლეიკემი დაავადებულ ბავშვებთან, მოუტანეთ მცირე დისურსათი, რაც მათ სჭირდებოდათ. გავახარეთ ბავშვები და რა ვფიქრობთ, რომ ამას აუცილებლად პერმანენტული ხასიათი მიეცემა.